ძნელად თუ მოიძებნება, ან შეიძლება საერთოდაც არ მოიძებნება ისეთი ადამიანი, რომელიც ანგელოზის მსგავსიც რომ იყოს თვისებებით, ნახეთ, ძნელად მოიძებნება, ან შეიძლება საერთოდ არ მოიძებნება. და ანგელოზის მსგავსიც რომ იყოს თვისებებით, მაინც თუ შეძლებდა პატივის ტვირთვას, ნახეთ რა რთულია, ესე იგი, და რა საშინელი ვნებაა პატივმოყვარეობა. ის არის ერთ-ერთი ვნება, რითაც ადამი დაავადდა, ეს ადამი და ევა დაავადნენ სამოთხეში ყოფნისას, თუმცა ღმერთი უარყვეს და ეს არის ჩვენი არსების ნაწილი, რომელიც ხელოვნურად შემოგვეტმასნა, შეიძლება ასე ითქვას, ცოდვიდაცემის გამო ღმერთს ასეთად არ შეუქმნივართ, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ის ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობით ჩვენი პირველ მშობელთაგან, ანუ ადამისა და ევასაგან. და ჩვენ მასთან ერთად ვიბადებით. ანუ წყურვილი, სურვილი, მუდმივი მოსურნეობა, რომ პატივი მოგვაგონ და პატივი გვცენ. ადამიანებში ეს ვნება იმდენად ძლიერია, რომ ადამიანები ამით იმართებიან, ამით ცხოვრობენ, ამით ყოფიერებენ, ამით ბედნიერებენ. და ეს შემოჭრილია თვით სულიერ და რელიგიურ ცხოვრებაშიც. და ეს ადამიანს ძალიან აზიანებს და ამიტომ საკუთარ თავს როგორ გავუმკლავდეთ ამას და როგორ გავიგოთ რა გვჭირს და როგორ გვჭირს და რა დოზით გვჭირს, საკუთარ თავს ვაკვირდებოდეთ. მუდამ და საკუთარ შეგრძნებებს, საკუთარ გულის სიტყვებს, გულისხმებს ვადარებდეთ იმას, რაც განცხადებული გვაქვს, გამოცხადებული გვაქვს წმინდა წერილში. თუ ადამიანი ამგვარად იქცევა, იმიტომ რომ პატივმოყვარეობა, პატივის მიღების სურვილი და პატივის მიღების შემთხვევაში სიხარული და პატივის არ მიღების შემთხვევაში მწუხარება, ეს ყოველთვის განიცდება ჩვენს გულში გულის სიტყვის მიერ. როცა ან გვიხარი, ან ბრაზდებით, ან მწუხვართ, ან ესე იგი საშნელ მრისხანებაში ვარდებით და ასე შემდეგ და გულის სიტყვების გადამოწმება და შემოწმება წმინდა წერილის მიხედვით, სახარების მიხედვით, წმინდა მამების მიხედვით.